გლდანში გაზის აფეთქების შედეგად დაზარალებულები სხვადასხვა საავადმყოფოებში მკურნალობას გადიან. ექვსივე დაშავებულის მდგომარეობა სტაბილურია, თუმცა ისინი ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფებიან. Რამ გამოიწვია აფეთქება, ამას გამოძიება დაადგეს. მანამდე კი ჩვენს რეპორტაჟში ნახეთ, რა მოხდა დღეს გამთენიისას გლდანის მეხუთე მიკრორაიონში. დაზარალებული ორი ოჯახი და ექვსი დაშავებული, ეს გლდანში მომხდარი აფეთქების შედეგებია. ინციდენტი მეხუთე მიკრორაიონში დილის 9 საათისთვის მოხდა. აფეთქება წინასწარი ინფორმაციით ბუნებრივმა აირმა გამოიწვია, რის შედეგადაც მთლიანად ორი ბინა დაიწვა. დანგრეულია საყრდენი კედელიც. დიდი ხმა გავიგე, მე მოგოდო მისიზურარი, განისხა გული ერთ ამბავში ვიღავი, რა გამეკეთებინე მე საღალბიცოდე. ბავშვები ჩარე შევარდი და ვაღვიძოს ჩარე ადეგით მისიზურა რამი ამბავიყო. ძალიან დიდი ხმა იყო და რომ გამოვედით უკვე სასტრაფოები ყო და მაშველები იყო მოსულები და 6 ადამიანი დაშავდა ესეს თქოს და ერთ სინკარი დაეცა და სასტრაფოთი წაიყვანეს. ადგილზე საგანგებო სიტუაციების მართვისა და კრიმინალისტიკური სამსახურის წარმომადგენლები მუშაობენ. მიმდინარეობს გამოძიება, პარალელურად ითვლება ზარალიც. გლდანის გამგებლის განცხადებით დაზარალებულ ოჯახებს დაკარგული ქონება აუნაზღაურდებათ. კორპუს არაფერი არ ემუქრება, თვითონ მე7 სართულია ორი საცხოვრებელი სახლი ძალიან დაზიანებული, სადაც აფეთქება მოხდა და მეზობლის სახლი, სამეზობლო სახლი, რომელიც მართლა დაშლილია. კონკრეტულად დადგინდება ოჯახ დაზარალებული ოჯახების რაოდენობა და ქალაქ თბილისის მერია და დაინაცვლადების გამგეობა მაქსიმალურად გაუწევს დახმარებას ამ ოჯახებს. დაშავებულებს შორის არიან მცირეწლოვანები და 1-15 წლის მოზარდი. მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. სამივე მათგანს თავის არეში აღენიშნება ღია ჭრილობები. ორს აღენიშნება თავის ტრავმა, ჭრილობა თავის არეში, ექსკორიაციები, იმყოფება, უტარდება კვლევები გასინჯულია ნეიროქირურგის მიერ, საჭიროებს დაკვირვებას დინამიკაში. 5 თვის ფეხბძიმე კი ამ დროისთვის მკურნალობას გუდუშაურის კლინიკაში გადის. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ჩამონგრების დროს მიიღო თავზე ნახეთქი ჭრილობა. ნახეთქი იყო სისხლდენი ჭრილობა, დამუშავდა ქირურგიულად და პაციენტი იმყოფება ამჟამად დაკვირვების ქვეშ თავისი ფეხბძიმობის გამო. კიდევ ორი დაშავებულიდან 68 წლის ქალბატონი მოთავსებულია ქირურგიის ცენტრში. 70 წლის დაზარალებული კი დამწრობის ცენტრშია გადაყვანილი. მათ ამ დროისთვის გამოკვლევები უტარდებათ. ავადმყოფი უჩიოდა ტკივილს წელის არეში. გამოხატული არის პირველი ხარისხის შოკი. ავადმყოფი შეყვანილია გადაუდებელი დახმარების დეპარტამენტში. მიმდინარეობს შესაბამისი ლაბორატორიული და ინსტრუმენტული კვლევები. რამ გამოიწვია აფეთქება გლდანის მეხუთე მიკრორაიონში? ამას უკვე გამოძიება დაადგენს.